მემოკარგო ადამიანებო, მოკლედ მოვედი კიდევ ერთი ასეთი გაშლით, მნიშვნელოვანი ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში. იქიდან გამომდინარე, რომ ცხოვრება მუდმივი მოძრაობაა, რაც დღეს სტაბილურია, ხვალ შეიძლება შეიცვალოს. თითოეული გადაწყვეტილება, თითოეული შემთხვევითობა ქმნის ახალ გზას და ახალ ენერგიას და დღეს იცით თქვენ, რომ იმდენად აჩქარებულია ყველაფერი, რომ ამისი დაჯერებაც ძალიან მარტივია, რომ დღეს რაც შეიძლება ჩანდეს, ასე ხვალ შეიძლება სხვანაირად იყოს. რა ვქნათ, ენერგიები ასე საკმაოდ დიდი სისწრაფით იცვლება, ხო? ვნახოთ აბა, რა გელით გზაზე და რა ცვლილებები შეიძლება მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. პირველი, მეორე ვარიანტი, ხო სანამ გაშლას დავიწყებდი, აქვე უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს ნდობისა და ერთგულებისთვის, იმისთვის, რომ ხართ ჩემს არხზე და ირჩევთ ჩემს სივრცეს და მოკლედ აგერ ორი ვარიანტი და ესე იგი ცვლილებები, ხო? რა ცვლილებები მოდის თქვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ცხოვრება არ დგას ერთ ადგილზე, დღევანდელი დღე რაც გქონდეთ ჩაფიქრებული, შეიძლება თქვენივე ჩანაფიქრები და თქვენივე სურვილები შეიცვალოს და ერთად გადავხედოთ, ხო, რა ცვლილებებს გვაჩვენებენ რეალურად არკანები. ნახოთ აბა პირველი, მეორე ვარიანტი და დავიწყოთ პირველი ვარიანტით. ვისთვის არის გაშლა, ვნახოთ. ძალიან ემოციური, ძალიან თბილი, ძალიან დამხმარე ენერგიების მატარებელი, ძალიან მეგობრული, ძალიან გამგები, მზრუნველი ადამიანი ბრძანდებით, ძალიან ემოციურიც, რომელსაც მოკლედ ძალიან გიხიბლავთ სხვა ადამიანების გვერდში დგომა, სხვა ადამიანებისთვის ხელის გაწვდა და თქვენთვის ეგოისტური მე ცოტა უცხო ხილია. აჰა. ნახოთ ახლა ჩემო კარგო ადამიანებო, რა ცვლილებები შემოდის თქვენს ცხოვრებაში უახლოეს პერიოდში და ნახოთ ფინანსები, ნახოთ სამსახური და ნახოთ პირადი ცხოვრება, ხო? ნახოთ აბა ფინანსებში რა ცვლილებების რა გითხრათ, უფრო ყველაფერი სტაბილურად, ძველებურად გრძელდება, ძველებური ენერგიებით, ანუ რაც გქონდათ, პრინციპში აქ ახალს და განსაკუთრებულს ვერაფერს ვხედავ, ძველს ეკიდებით და ახლისთვის ჯერჯერობით არც ხართ მზად, ალბათ იმ არხებს გულისხმობ, ხო, ახალი არხებისთვის, რაც ფინანსური გაქვთ, ის ძველი გაქვთ და მორჩა. სამსახურში თანამშრომლობა, პარტნიორობა, არ ვიცი, შეიძლება რაიმე ახალი პროექტიც გამოჩნდეს, შეიძლება გადაადგილება ან მივლინება მოგიწიოთ, არც ეს არ არის გასაკვირი, მაგრამ სტაბილური ენერგიებია ორივე მხარეს. პირადში რა ხდება? ხო, პირადში რატო იბრძვით ხალხო, რა გჭირთ? პირადში რას იბრძვით? საკუთარ თავს თუ სხვას ებრძვით? აბა ვნახოთ. პირადში საკუთარ თავს ებრძვით თუ სხვას ებრძვით? სავარაუდოდ სხვა ადამიანს ებრძვით. კი ბატონო, არც მეტი და არც ნაკლები. ადამიანს, რომლის მიმართაც გაქვთ გრძნობები, ადამიანი, რომელიც თვითონ არის ცეცხლი და არ ვიცი, ოთხივე სტიქია ერთად ალბათ, ხო, ისეთი მაგარი ადამიანია, ვიზუალურადაც, ინტელექტუალურადაც, ენერგიების დონეზეც, აი ყველაფრის დონეზე ძალიან ისეთი ადამიანია და რატო ებრძვით ამ ადამიანს ებრძვით თუ საკუთარ თავს ებრძვით? სიტუაციას ებრძვით. თქვენ გინდოდათ მშვიდობა, თქვენ გინდოდათ გადაწყვეტილების მიღება, ასე ვთქვათ, შესაძლოა რაღაცა სტაბილური ურთიერთობაც გინდოდათ, მაგრამ ყველაფერი თავდაყირა დადგა. რატო დადგა თავდაყირა მაჩვენეთ? ეს გადმოფრინდა წეღან და ჩავატრიალე და ისევ აქ არის, ხო, კონკურენცია იყო, კი ბატონო, კონკურენცია იყო და არც მეტი არც ნაკლები კონკურენცია იყო ოფიციალურ ადამიანთან, ანუ თქვენ სავარაუდოდ ურთიერთობაში, პირადი ურთიერთობა, თქვენი სავარაუდოდ მოიცავს სამ კუთხეთს ან ოთხ კუთხეთს და აი ეს ვერ გადაგილახავთ და აი ამ ბრძოლაში ხართ, ანუ მე თუ ის
კარგით. და რა ცვლილებები იქნება აქ ამ ბრძოლაში? ცვლილებები ნახე რა იქნება ერთი არკანით. ოცნებები გაგრძელდება, ფიქრები გაგრძელდება, ციკლი დასრულდება და აჰა. თქვენ ერთად იქნებით ისევ, ეხლა თუ პაუზაა ჩემო კარგო ადამიანებო, თქვენ ისევ ერთმანეთთან კავშირი გიწერიათ და უახლოეს მომავალში აღდგება თქვენი ურთიერთობა, მაგრამ აღდგება ისევ იმავე ფორმატით, როგორც იყო. ანუ აქ ის რომ ვთქვათ, ისევ ბრძოლის ენერგიები მოდის, ისევ მოდის, ასე ვთქვათ, ცოტა არაკომფორტული, მაგრამ ძალიან ისეთი ცოცხლოვანი ურთიერთობების სურვილი და კონტურები გამოისახა პირველ ვარიანტში. მადლობა ჩემო კარგო ადამიანებო და ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. აბა ნახოთ მეორე ვარიანტი. ვისთვის არის ეს გაშლავური არკანი ერთად ამოვიდა და კი ბატონო, რვიანი და სამიანი პენტაკლები. ვინ საკმაოდ ისეთი მიწიერი, საკმაოდ მატერიალურ ენერგიებზე მომართული ადამიანები ხართ, ადამიანები, რომლებიც სულ შრომობთ, არ ვიცი, მუდმივად, ანუ სამსახურის გარეშე თქვენ მარტივი ფული არ მოგდით, ამის თქმა მინდა. შეიძლება რაიმე გუნდში, კოლექტივშიც მუშაობდეთ, კოლექტიური ენერგიები მოდის და გუნდური ენერგიები და პლუს ამას შესაძლოა ახლა და ამ წუთას რაღაც ახალ პროექტსაც იწყებდეთ პარალელურ რეჟიმში. პირად სამსახურში და ფინანსებში, სამსახურში და პირადში რა შეიცვლება ხო უახლოეს პერიოდში. ფინანსებში რაღაცა სტაბილურობა მოდის, ცოტა დიდი თანხები მოდის, არ შეიძლება პრემია აიღოთ, შეიძლება გვერდითი თანხები გამოგიჩნდეთ სხვადასხვა, ვთქვათ, შემოსავლის წყაროდან, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტაბილურობა და კარგი შემოსავლები გელოდებათ. რაც შეეხება სამსახური სტაბილურად, მშვიდად, წყნარად ყველაფერი, თქვენ მშვიდობის მტვედი ხართ, თქვენ ასე ვთქვათ, სული და გული ხართ იმ გუნდის, სადაც ასე ვთქვათ, მუშაობთ, ძალიან მიზანდასახული, ძალიან ასე როგორ გითხრათ, ლოგიკურად მოაზროვნე და სხვა შორის ძალიან სანდო და კარგი დასაყრდენი თანამშრომელი, აი ასე გხედავენ და შეიძლება რა ერთადერთი შეიძლება ის იყოს, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაღაც ახალი პროექტის, ახალი სამსახურის ენერგიები მომდის, შესაძლოა სხვა ახალი სამსახური არ დაიწყოთ, მაგრამ იმავე სფეროში, იმავე გარემოში გამოგიჩნდეთ რაღაც დამატებითი, ან რაღაცა სხვა პოზიციაზე გადაგიყვანენ, ან სხვა ოფისში გადაგიყვანენ, რაღაცა ეგეთი ენერგიები მოდის. პირადში რაც შეეხება, პირადში ძალიან ატკენი ხართ, ძალიან გამწარებული ხართ, ძალიან კონფლიქტურ ენერგიებში ხართ. რატო რა მოხდა, რა ამბავია, აბა მაჩვენეთ რა ხდება. ხო, პირადში, პირადში ჩემო კარგო ადამიანებო, პირადში რაღაც ურთიერთობა დაგენგრათ. სხვა შორის სტაბილური ურთიერთობა ეს არ არის, შეიძლება ახლა თქვათ ასე ვთქვათ, ქორწინების სასახლეში ხელმოწერა და შტამპი არ გქონდათ დაჯენილი, მაგრამ ნუ რაღაცა ეს არ არის გუშინდელი ურთიერთობა. აქ უფრო რაღაცა ცოტა გრძელვადიან წარსულს მაჩვენებს და აი ეს ურთიერთობა თითქოს რაღაცნაირად ჩამოგექცათ თავზე. ეჭვიანებთ ძალიან, არ ვიცი რატო რაღაცეებზე პასუხი ვერ მიიღეთ, ძალიან გაურკვეველ ლაბირინთში აღმოჩნდით, რას უკავშირდება ეს მონახეთ აბა ერთი წამით. რას უკავშირდება და სხვა ადამიანს ერთი წამით. კონკურენცია, სხვა ადამიანები. ნახეთ როგორი მომენტია ჩემო
კარგო ადამიანებო, აქ თითქოს თქვენი ურთიერთობა აღარ არის იმ კალაპოტში, რომელშიც ანუ თქვენ ვეღარ მართავთ სიტუაციას. აქ სავარაუდოდ მგონია რომ სხვასთან წავიდა თქვენ რაღაც ეს კი იცით როგორი შეგრძნება მაქვს რომ ადამიანი რომელიც თქვენთან იყო ის არ გეგმავდა თქვენთან მუდმივ ურთიერთობას ანუ მან ზუსტად იცოდა რომ ასე ვთქვათ აი მგზავრი იყო ვაგზალზე და ასე ვთქვათ აი გადასაჯდომი ასე ვთქვათ აეროპორტში თუ როგორ ვთქვათ აი გასაჩერებელი ადგილი რაღაცა ის იყო ძალიან ცუდად და უხეშად ვამბობ მაგრამ ну აი თითქოს გამტარი იყავით თქვენ თითქოს აი ასე ვთქვათ სარეაბილიტაციო პერიოდი გაიარა თქვენთან და წავიდა მერე სხვასთან აქ ესეთი ენერგიები მოდის ჩემო კარგო ადამიანებო ეს თუ ეს ცვლილებები თქვენ ძალიან გენატრებათ თქვენ აი იცით როგორი შეგრძნება მაქვს ოღონდ დაბრუნდეს და მე მივიღებ ესეთი მომენტი გაქვთ და თითქოს ბრუნდება კიდეც რა საინტერესოა და რა სიგებთ ერთი წუთი ერთი წამი ჩემო კარგო ეს ადამიანი ბრუნდება თქვენს ცხოვრებაში, ვიზედაც ახლა თქვენ რა ცვლილებებია და ადამიანი ბრუნდება თქვენს ცხოვრებაში. მოდის ის ადამიანი, ვისთანაც თქვენ რაღაცა გაურკვეველი ურთიერთობები დაგრჩათ, რომელიც თქვენ ჩათვალეთ, რომ სხვაგან წავიდა და ასე ვთქვათ, თქვენ გამოგიყენეთ, ეს შეგრძნებები ქონდა და ძალიან გამწარებული და ძალიან ეჭვიანობდით და ძალიან ისე ფიქრობდით ამ ადამიანზე, მაგრამ არა, ეს ადამიანი არსად არ წასულა. ეს ადამიანი ბრუნდება თქვენთან. უბრალოდ ამ ადამიანს ჰქონდა მიზეზები, რის გამოც ის პერიოდი თქვენგან გავიდა და პრაქტიკულად ისე დაალაგა ყველაფერი მის ცხოვრებაში, რომ თქვენ არ შეგხებოდა ზედმეტად არაფერი და უკვე სუფთა ენერგიებით დაბრუნდება თქვენთან. მიმიხვდით, აი ეს ცვლილებები გელოდებათ. ანუ ის რაც თქვენ ფიქრობთ, რომ მისგან არასწორად მოხდა და ის არა სინდისიერად მოიქცა, ხო? აღმოჩნდება, რომ აბსოლუტურად სხვანაირად იყო და ცოტა შეგრცხვებათ კიდეც საკუთარი ფიქრების და საკუთარი ცილისწამებების ამ ადამიანის მიმართ. აი ეს შეგრძნება კი არა და ეს ინფორმაცია მოვიდა. ხო, აი, რაც როგორც ახლა ფიქრობთ, ეს ასე არ იქნება და ეს ადამიანი დაბრუნდება.